გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა საქართველოს ტოვებს მაქვს უსამართლობის განცდა არ მაქვს იმედი რომ ჩემი შვილი საქმეს ობიექტურად გამოიძიებენ ამიტომაც საქართველოს ტოვებ აცხადებს ქეთევან გადელია ის თურქეთში უფროს ვაჟიშვილთან საცხოვრებლად გადადის ზუგდიდში რამდენიმე თვის წინ გარდაცვლილი 24 წლის ბადრი ტაბიძის დედა ქეთევან გადელია და დალია ტაბიძე თბილისში პრეზიდენტთან შესახვედრას ზუგდიდიდან ფეხით ჩამოვიდნენ ქეთევან გადელია პრეზიდენტის ადმინისტრაციის წინ მიხელ სააკაშვილთან შეხვედრას 4 დღის განმავლობაში ითხოვდა თუმცა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ის ზუგდიდში დააბრუნეს გადელია შვილის გარდაცვალების საქმის გამოძიებას ითხოვდა ბადრი ტაბიძე რომელიც ჩხუბის შემდეგ მძიმე დაზიანებებით რამდენიმე თვის განმავლობაში კომაში იყო 1 იანვარს გარდაიცვალა ქეთევან გადელია მიიჩნევს რომ შინაგან საქმე და სამინისტროს ზუგდიდის სამართველოში საქმის გამოძიება ჭიანურდება ხოუპ საქართველოს რომ ჩემი შვილის ამბავი ყველაფერი გამირკვიან როგორც კანონი და ისე რომ არის მივდივარ ტოვებს საქართველოს შვილის სასაბლაოს დავატოვებინებს განა არ განა ისე არ იყოთ რომ მე ვინმემ შემაშინა უკვე დავიღალე უკვე არ შემიძლია 9 თვეა თბილისში მე ფეხით რომ წავსულიყავი ჩემი შვილის სიმართლეს რომ სააკაშვილი რომ არ მიმიღებდა ჩემი ჩვენი პრეზიდენტი 4 დღე მიწაში ვიწექი დედა და შვილი გავწამდით რომ არ მიმიღებდა არ ვიცოდი